მოგესალმებით ყველას, მე ვარ რატა, დღეს მე გადავიღებ Brawl Stars და მოგიზრდებათ ეს ვოჭვერი და ლაიქით და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი და გააქტიურეთ ზარის ღილაკით ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მეგობრებო, პირველ რიგში მინდა გადაგეხადოთ ბოდიში, იმიტომ რომ შაბათს ვიდეო ვერ დავდე, არ მეცალა, მაგრამ დღეს გადავიღებ ვიდეოს, არანაირი პრობლემა არ არის. მეგობრებო, როგორც ხედავთ, Crow ავიყვანე 1000 თასზე და დღეს შემოგთავაზებთ ორ მეჩს თუ როგორ ავიყვანე, ბოლო ორ მეჩს თუ როგორ ავიყვანე ჩემი Crow 1000 თასზე. აქ ამასობაში უფასო მათ გვაქვს რაღაცა სკინები არის გამოსული, მაგრამ ჩვენ მაგის გამო, 15 კოინი მაჩუქა თამაშმა, მშვენიერია და მეგობრებო, ნუ თასები დაკლებული მაქვს, იმიტომ რომ არ ვთამაშობდი, რომ გადამეღო ეს ვიდეო და აქ სამწუხაროდ რანკიდანაც მითიკიდან ჩამოვარდი და იმ ჰუნზე რომ სკინი აპგრეიდი გამეკეთებინა სკინისთვის და დავაპგრეიდეთ ჩვენი სკინი. მშვენიერია, ეფექტები გაუჩნდა და არა მქონია რომ ამ რანკის თამაში გავაგრძელოთ, ყველად აზრი არ აქვს. კაი მეგობრებო, მოდი ახლა ვთქვათ, მე ჩავრთავ. გადავიდეთ მოდი ჩვენს პირველ მეჩზე. დაიწყო მეგობრებო ჩვენი პირველი მეჩი. ნუ ტრიო შოუდაუნზე ავიყვანე Crow, როგორც ხედავთ, ჩემიანები არის ედგარი და ბაზი, ისინი ჩემი მეგობრები არიან, მე კი ვარ Crow-ი, ნუ რატო გაჭირდა არ ვიცი. ტრიო შოუდაუნზე ავქაჩე. ნუ სიმართლე რო გითხრათ, არც ისე რთული იყო რა და არც ისე მარტივი იყო. მაგრამ ავხეჩე და სამწუხაროდ რეპლეიზე რატო ჭიდავს ესე ძალიან არ ვიცი. ნუ როგორც გითხარით უკვე ჩემიანები არის ედგარი და ბაზი, ხუთი პაუერ ქვები გვაქვს. და ეს არის უკვე რამდენზე მყავს აქ აღარ მახსოვს, 800 რაღაცაზე მყავს, აქ როგორც ხედავთ, სამწუხაროდ განადგურდა ჩემიანი ედგარი და მერე მე გავანადგურე ბაზი. აქ ჩემიანიც განადგურდა მეორე თიმეითი და ამიტომაც ვკემპერობდი. მაგრამ ეხლა გავურაშავთ და გავანადგურებთ ბრავლერებს, ისიც მე მგონი მაკვდება. რა ქვია იმას, მიკო. აქ კიდევ ერთხელ გავანადგურეთ ბაზი და როგორც ხედავთ, მოვყივით შუაში რა. ანუ ამ ორ თიმს ძალიან ცუდად მოვყივით. ნუ ზონაც აქედან გვიტევს და ზემოთადაც ბრავლერები არის თიმია და ქვემოდანაც თიმი არის. ნუ ჩემიანი ისევ განადგურდა ედგარი. მაგრამ არანაირი პრობლემა არ არის ამ მეჩს მაინც თასებს მაინც მოვიმატებთ რა. აქ კიდევ განადგურდა ჩემიანი, როგორც ხედავთ და აქ უკვე გადარაშვა. ანუ რატო ჭიდავს რეპლეიზე არ ვიცი რა. კაი, ნუ ჩემიანი ისევ მარტო დავრჩი რა, ედგარი გასოცხალდა, მაგრამ ზემოთ ავიდა და გადარჩა. 12 power cube მაქვს, როგორც ხედავთ, ასევე სუპერი მაქვს უკვე ავსებული. და ისევ რეპლეიზე ჭედავს. აუ, რატო ნერვები მეშლება უბრალოდ, აი რატო ჭედავს რეპლეიზე? ნუ ზემოთ ისევ ჩემიანი ედგარი ისევ ჯერჯერობით ცოცხალია, მაგრამ ეხლა განადგურდება. ნუ აქამდე რატო არ გაჩნდა ჩემიანი, არ ვიცი. და როგორც ხედავთ ჯერჯერობით, აი ისევ ტოპ სამში ვართ აი ეხლა გაცოცხლდა ჩემიანი, აქ უკვე გადავრაშე რომ ლიჟბი ტოპ მეორეც გასულიყავი ლიჟბი, მაგრამ აქ უკვე აზრი აღარ ქონდა. ჩემიანი კი გაცოცხლდა და აქ შეხედეთ მეგობრებო. არა, ის ხელი არ არის? არა, ეს სხვა ხელი ყოფილა. კაი, არანაირი პრობლემა არ არის. ეხლა მეგობრებო, უცბად გადავიდეთ ჩემ მეორე მეჩზე გადავინაცვლებ და ენადამება და იქიდან დაგიბრუნდებით. ეს ასე დაიწყო მეგობრებო ჩვენი ბოლო მეჩი დღეისათვის გამეორებაზე ისევ ისინი ვართ. Crow, ედგარი და ბაზი. ბაზი კი არა. ხო, ბაზი ქვია ამას კი. ან რა ბაზი კაცოს? ნუ რა ქვია ამას? ბაზი ქვია, ხო, უცბად ბაზ ლაითერზე წავედი. კაი, არა უშავს. ნუ იმდენი ხანა ვიდეო არ გადამიღე, რომ ვეღარ ვლაპარაკობ იუთუბერში, აქ სამწუხაროდ გამანადგურა ბიბიმ და სამწუხაროდ ჩემიანმაც ვერ გაანადგურეს, ჩემიანებმაც ვერ გაანადგურეს. და საერთოდ აქ განადგურდა, როგორც დაინახეთ, ასევე ბაზი და გადარჩა მარტო ჩვენი ედგარი, რომელსაც 4 power cube აქვს. აქ მეს გავცოცხლდი, როგორც ხედავთ და ამ ბუჩქების გაჩექვა დავიწყე, იმიტომ რომ დავინახე, რომ შევიდა ედგარი. ერთი ტყვია გავარტყი, აქ მოვშხამე და უკვე დავინახავთ სად არის და როგორ არის. შეიძლება საერთოდ გავანადგუროთ, მაგრამ ბაზმა სამწუხაროდ სუპერი ააცილა და გაიქცა. ტყუილად გამოიყენა იმანაც გაჯეტი და სუპერით დავახარჯინეთ. ისევ ჯერჯერობით ოთხი თიმი ვართ და სამწუხაროდ მარტო ჩემიანს აქვს power cube, ოთხი power cube, ეგეც ედგარს. და სიმართლე რო გითხრათ მეგობრებო, ნუ აქამდეც მინდოდა რომ ამეყვანა ჩემი ედგარი 1000 თასზე. ნუ როცა მოუწია, არ მაქვს პრობლემა, მთავარი ავიყვანე. და ნელა-ნელა შემოგთავაზებთ მეგობრებო ასევე უფრო. ანუ უფრო მალე ავიყვან 1000 თასებზე რა, უფრო მალე კი არა და უფრო ბევრსაც ავიყვან 1000 თასზე აქ, როგორც დაინახეთ. ჩესტერს აქ 10 power cube და თავისი სუპერიც გამოიყენა და hyper charge-იც. აქ სამწუხაროდ ვერ გადავრჩი, მაგრამ არანაირი პრობლემა არ არის, ჩემი ანი გადარჩა, მაგრამ შეიძლება ეხლა აქვე მალევე განადგურდეს. და იქით როგორც ხედავთ, ედგარმაც აუხსო უკვე თავისი hyper charge და სუპერიც ქონდა და სამწუხაროდ აქ გაიცალა ჩესტერი ბაზს და გადარჩა ჩვენი ჩესტერი. აქ მეც გავჩნდი და უკვე ზემოთ ავრხში რომ რა შეიძლება სუსტი გუნდი გამენადგურებინა, იმიტომ რომ 16 power cube-იან ჩესტერის განადგურებას მირჩევნია. გავანადგურო ის ლეონს რამდენი power cube ქონდა, მე მგონი 4 ქონდა თუ რაღაც ეგეთი. აქ ჩემ ენმაც გადარაშა, სამწუხაროდ განადგურდა ედგარიც და ბაზიც. და დავრჩი მარტო მე და გამიმართლა და აქაც მეორეზე გავალთ, აქ საერთოდ 12 power cube-იანი მაქსი იყო, რომელიც ძალიან low HP-ზე იყო. აქ გაჯეტი გამოვიყენე, არ ვიცი რატომ, გადავრაშე და აი წკიბზე გადავრჩით, რომ ჩემი ანი გაჩნდა და აქ მეგობრებო ისეთი რამე მოხდება, რომ შეიძლება საერთოდ მოგვეგო ეს ის მეჩი არის? კი ბატონო, აი ნახეთ მეგობრებო, უბრალოდ სად გადარჩა რა, 2500 HP გადარჩა. ცოტა ნაკლები რო ქონოდა, რა ქვია, ჩესტერს. ეს power cube-ები და ჩვენც რო 1 2 3 4 power cube გვქონოდა, ნუ გავანადგურებთ და პირველზე გაღვიდოდით, მაგრამ არ არის პრობლემა, მაინც ავიყვანეთ 1000 თასზე. ჩემი ედგარი, ჩემი ედგარი რაღა არის კაცო. რა ქვია ამას? Crow. ნუ როგორც ხედავთ, challenge-ს არ ვთამაშობთ, ყველად დროს არ ვკარგავ მაგაზე, ნუ რას მაძლევს არც კი ვიცი. ნუ სტადრობებს მაძლევს, კი ბატონო, და ბოლოში რაღაც არ ვარ რატომღაც ამაზე დროის დახარჯვას მირჩევნია ჩავწვდე თასები ავქაჩო. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, მოგიზრდებათ ეს დაუჭერით, დაალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი და გააქტიურეთ სარგის ხილაკეთ ჩემი ვიდეოები არ გამოდოთ. მე კი შეგვხვდებით მომდევნო ვიდეოში დროებით.